მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. დღევანდელი დღე და მისი ურთიერთობა თქვენთან. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენთან მის ურთიერთობას დღევანდელ დღეს და რა იქნება დღევანდელ დღეს, რა მოხდება. მისი ნაბიჯები იქნება, შეხვედრა იქნება, დაშორება იქნება, თუ რა იქნება, აბა შევხედოთ. დღევანდელი დღე და მისი ნაბიჯები. თქვენ წინაშეა ოშოძენ ტარო და შესაბამისად ოშოძენ ტაროსგან გაიგებთ ამ ინფორმაციას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც აინტერესებს ეს თემა. დღის ინფორმაცია, მისი ნაბიჯები. შერიგება მისგან, ურთიერთობის გაგრძელება, ურთიერთობის აღდგენა, ნახოთ აბა. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას დღეს ოშოძენ ტარო? როგორ ხედავს, აბა ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ორივეს? როგორ ხედავთ? ო, აქ ჩანს რაღაც თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახეთ თქვენი ფიქრები. ძალიან დაფიქრებული ხართ, ემოციურად სევდაში ხართ, ფიქრობთ, ამჯობინებთ, რომ საზოგადოებასთან არ იყოთ ახლოს, იმიტომ რომ ამის ნერვები არ გაქვთ და გაქვთ მოკლედ თქვენი საფიქრალი. აი ნახეთ, თითქოს რაღაც კამათი მოგივიდათ, ჩხუბის მაგვარი რაღაცა, ცოტა გართულებული კამათი და ცოტა არ იყოს შიშობთ, რომ აი ამ კამათს რამე ისეთი შედეგი არ მოყვეს, რომ ამან გამოიწვიოს ამ პიროვნების დაკარგვა. აი ნახეთ, თქვენი გამოფიტვა ჩანს, იმდენად დიდია ემოციები და იმდენად დიდია თქვენი განცდები ამ ურთიერთობასთან და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მოდით შევეკითხოთ აბა, ეს პიროვნება რას ფიქრობს დღეს თქვენზე? აი დღეს კონკრეტულად, დღეს რას ფიქრობს თქვენზე ეს პიროვნება? ფიქრობს და თავის თავში დარწმუნებულია, რომ ის არის მართალი ამ ურთიერთობაში და ამავე დროს ფიქრობს თქვენზე. თქვენს, იმიტომ რომ მას ახსოვს რაღაცა კარგი მომენტები, კარგი წუთები თქვენთან გატარებული, ხო? თითქოს ამ პიროვნებას უნდოდა კიდევ ას თქვენთან დაოჯახება, თქვენთან ერთად ყოფნა, თქვენთან ერთად ცხოვრება. მოდით ნახოთ აბა, მაგრამ რა არის იცით? კი, უნდოდა, როგორ არა, მაგრამ იცვლება განწყობები, იცვლება სიტუაციები. შეიძლება მას ისეთი სიტუაცია შეექმნა ეხლა ცხოვრებაში, რამაც აი ყირაზე დააყენა მისი გეგმები, მისი ოცნებები, ხო შეიძლება ესეც? მოდით ნახოთ მისი ცხოვრება როგორ ხედავს აბა, შევხედოთ მის ცხოვრებას, რა პრობლემა შეიძლება ქონდეს მას, აბა ნახოთ. რატომ აირია და უშვათ კონკრეტულად აი ამ ბოლო პერიოდში? რა მოხდა, რა არის მიზეზი? რა არის მიზეზი, რატომ აირია ეს ადამიანი? მისი პრობლემა ვნახოთ აბა. მისი ფინანსური პრობლემა გამოჩნდა. ფინანსური პრობლემა, როგორც ეტყობა, საუბარი გვაქვს მამაკაცზე და ეს ფინანსური პრობლემა პირდაპირ მამაკაცის ნერვებზე ურტყავს, რომ იცოდეთ. ძალიან მოქმედებს მამაკაცებზე ეს ფინანსური რაღაცა, ისეთი შეტევები, როცა არის მათ ცხოვრებაში და გაურკვევლობები. ეს ფინანსური პრობლემა იწვევს ამ პიროვნების ცხოვრების შენელებას, რაღაცა დაბკოლებებს, რაღაცა წინააღმდეგობებს. რაც ქონდა გეგმაში, ის აღარ მოხდა ისე, როგორც ქონდა მას ჩაფიქრებული. ეს არის ერთგვარი გამოცდილების მიღება მისთვის, ერთგვარი განსაცდელია მისთვის და ხარჯავს ძალიან დიდ ენერგიას აი ამ საკითხთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ ახლა მისი დამოკიდებულება თქვენთან ურთიერთობასთან მიმართებაში. ნახოთ, შევხედოთ თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. ეს თქვენთან ეს ურთიერთობა მას ავსებდა ენერგიით, რაღაც ხალის აძლევდა, ცხოვრების ხალის. უფრო მეტად იყო ხალისიანი, ან თავის საქმიანობაში, თავის სამსახურში, თავის კარიერაში, უფრო კრეატიულიც იყო და როიტყვე მიყვებოდა ესე ცხოვრების დინებას. მაგრამ შემდეგ რაღაც დაიძაბა მისი სიტუაცია. აი ნახეთ, რაღაც ტვირთი გამოჩნდა მის ცხოვრებაში, ტვირთი, როგორც ასეთი ვიღაცის მხრიდან, რაღაცა სიტუაციის მხრიდან სიტუაციები იცვლება მის ცხოვრებაში. მე ვსაუბრობ მის ცხოვრებაზე, მის კარიერაზე, მის სამსახურზე, მის სამუშაოზე.
მის ფინანსურ შემოსავალზე. რაღაცა პრობლემა. ეს პრობლემა მას აიძულებს, რომ რაღაც ცხოვრების კურსი შეიცვალოს, ცხოვრების მიმართულება შეიცვალოს. აბა ვნახოთ, როგორ აისახება მის პირად ცხოვრებაზე, აი ეს ცხოვრების მიმართულება. ის დაბნეულია, როგორ მოიქცეს. არ იცის, მისთვის კარგი იქნება, მაგრამ ვინ ეტყვის ამას. მისთვის კარგი იქნება მედიტაციები, ლოცვები, ტაძარში სიარული, რომ სამყაროსთან უფრო ახლოს დადგეს. საერთოდ მამაკაცები უფრო იშვიათად დადიან ტაძარში, ვიდრე ქალბატონები. და ამიტომ ვუსურვებ და ვურჩევ მამაკაცებს, რომ იარონ, ეკლესიურები გახდნენ, ან მედიტაციები ჩაატარონ, მედიტაციის ტექნიკას დაეუფლონ და ასე შემდეგ, რომ სამყაროსთან იყვნენ ახლოს. ვნახოთ ახლა ამ პიროვნების ენერგეტიკა მაინტერესებს მე, ამ პიროვნების ენერგეტიკა. გამოფიტულია ეს პიროვნება რაღაცნაირად, აქ ესე ჩანს. ნერვულად, ემოციურად გამოფიტული, დაღლილი. დაღლილი ყველაფრისგან, დაღლილი ცხოვრებისგან, დაღლილი პრობლემებისგან. აი თავზე აყრია პირდაპირ, როგორც რაღაც არის ეს ირკინის მძიმე ჯართი. ისე აყრია თავს ამ პიროვნებას ეს პრობლემები, ეს საფიქრალი. აკეთ ახლა შევეკითხოთ ჩვენ ასეთი რამე. ურთიერთობის აღდგენა, მისი ნაბიჯები, ხო? შევეკითხოთ ახლა ურთიერთობის აღდგენა. ურთიერთობის აღდგენა ამ პიროვნების მხრიდან. აბა ნახოთ. ამ ეტაპზე საჭიროებს ეს პიროვნება დასვენებას, ცოტა ხანს ადროვე, ცოტა ხანს ნუ დაეკონტაქტებით. ისიც რა არის, შეიძლება ითქვას მისთვის, აი ზარები არის, კი როგორ არა, სიყვარულს არაფერი არ უნდა აფერხებდეს, არაფერი არ უნდა უშლიდეს ხელს, მაგრამ კიდევ გეუბნებით, მამაკაცისთვის ძალიან ძიმეა სატანია, როცა ფინანსურად რაღაცა პრობლემები შეეხებათ ხოლმე, იმიტომ რომ ამ ფინანსებთან არ დაკავშირებული, თუნდაც ის ელემენტარული პატივისცემა, რასაც ითხოვს მაგალითად ქალთან ურთიერთობა. ელემენტარო პატარა საჩუქარსაც რომ ვერ მიუტანს ქალბატონს, ხო, ეს უკვე პრობლემაა მამაკაცის. თავმოყარე მამაკაცებს საუბრობ, თორე უთავმოყარეო ბევრ ამას იკადრებს. ვნახოთ, აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. ცოტა ხანს ადროვეც შემოგევლე, აი ნახეთ მისი ძალიან ძიმე განცდები ჩანს. მოთმინება გამოიჩინეთ. შეგიძლიათ მოიკითხოთ ხოლმე ძალიან თბილად, მაგრამ პრეტენზიები არ გამოუცხადოთ. რომ აი რატომ არ მოდიხარ, რატომ არ მნახულობ, რატომ წახვედით შემგან და ასეთი რაღაცეები. კიდევ უფრო ნუ დაუმძიმებთ მას საფიქრალს და ცხოვრებას. კარგით, ნახოთ აბა შევხედოთ წლევანდელი წლის ბოლო პერიოდს, როგორ ხედავს ამ პიროვნების ცხოვრებას, შევა ნახოთ. წლევანდელი წლის ბოლო პერიოდ, ბოლო თვეებში წესით უნდა გამოსწორდეს მისი მდგომარეობა და წესით უნდა აღდგეს თქვენი ურთიერთობა ნორმალურად. აბა ნახოთ, როგორ ხედავს. შევხედოთ აბა, როგორ ხედავს წლის ბოლოს მისი მდგომარეობა. წლის ბოლოს მისი მდგომარეობა ჩანს ასეთი. აღწევს ეს ადამიანი თავს ამ პრობლემებს, უფრო გაძლიერებული, უფრო კი არა, ბევრად გაძლიერებულია. თითქოს სამყარო უდგას მას, იცით რა არის, მოხდება ეს რაღაცა პროცესები, რაღაც განსაცდელს მიიღებს ეს ადამიანი და ამ განსაცდელიდან რაღაცა ისეთ გაკვეთილს და დაფიქრდება ის პიროვნება, რომ ასე კი არა, ასე უნდა გაეკეთებინა, ეს ნაბიჯი კი არა, აი ეს ნაბიჯი, ესე უნდა გადაედგა და ასე შემდეგ. შემდეგ ესე იგი ვნახოთ აბა წლის ბოლოს როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის აღდგენას. თქვენი ურთიერთობის აღდგენას. აქ ჩანს რაღაცა შენელებულია სიტუაცია, ყველაფერი დამოკიდებულია მის ფინანსურ მდგომარეობაზე. და ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმულია. აბა ნახოთ, შევხედოთ მისი ნაბიჯები. ეს ადამიანი როგორც იქნა, აი თვალებში გამოიხედავს რა, აი ამ რაღაცა პრობლემები, ეს პრობლემები, ეს რაღაცა მძიმე პალასას ეძახიან რუსები, აი რაღაცა მძიმე ენერგეტიკული ველი გადაივლის. გადაივლის და ეს ადამიანი ცოტა გამონთავისუფლდება, მისი ნამდვილი სახე, აი თქვენც დაინახავთ, თქვენც დაინახავთ, რომ უფრო იქნება დამშვიდებული, დაწყნარებული. აი და გამოსაკიდებელს თქვენი შეხვედრა. აი
წლის ბოლოსთვის გამოსდა კიდევ თქვენი ახლოს შეხვედრა, მაგრამ ეხლა ვნახოთ ოშო ზენტაროს რჩევა როგორია თქვენთვის, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ ხნის მანძილზე, რომ ვნახოთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ადამიანი და ამ პრობლემებმა არ გადაიყოლოს თქვენი ურთიერთობა. ამას შევხედოთ. აი თქვენ ინტენსიურად თქვენი ფარველი ანგელოზი დიდკად გვერდით. ძალიან იცით რა, თქვენი სურვილია რაღაც ასწაული. ნახეთ, შეხედეთ თქვენი ენერგიები პირდაპირ. აი თქვენი მიზანი არის, რომ ეს ადამიანი დაიბრუნოთ, ამ ადამიანთან აღადგინოთ ურთიერთობა. ორივე არკანი არის მისწრაფება. მისწრაფება თქვენი მიზნის მისაღწევად. იმდენად, რომ თქვენი ანგელოზი გეუბნება, თქვენი ფარველი ანგელოზი, რომ აი ცოტა შეიკავე თავი, შეიკავე, გაწონასწორდი რა. გაწონასწორდი ცოტა, იმიტომ რომ თქვენ ამძიმებთ ახლა მის ისედაც ამძიმებულ აი ამ ემოციებს, რაც მისი, როგორც გითხარით, მისი ცხოვრებისეული პრობლემებით არის გამოწვეული. შემდეგ ვნახოთ, როგორ, აი რას გირჩევთ. სიმშვიდე შეინარჩუნოთ. შეინარჩუნეთ სიმშვიდე, გაწონასწორებულობა. ნუ აუწრიალებთ ტელეფონს, ნუ აუწრიალებთ მესენჯერს, SMS-ებით, ხო? დამშვიდდით, დაწყნარდით, ყველაფერი კარგად იქნება. სამყარო თქვენ სხარესა, მშვიდობაა და სიკეთეა თქვენკენ. ნახეთ, შეხედეთ. აბა, როგორ უპასუხებს თქვენს ამ სიმშვიდეს, სიწყნარეს, რა რეაქცია იქნება ამ პიროვნებას, ამ თქვენ სიმშვიდეზე? ა ბატონო, აი გამოდის ხაზზე და თქვენი ერთად ყოფნა ჩანს უკვე. თქვენი ერთად ყოფნა მინდა გაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება ეს ინფორმაცია. შეგიძლია დაასკრინოთ. ნახოთ, დაასკრინოთ და შეინახოთ. აი ეს ანგელოზიც თქვენი, თქვენი ფარველი ანგელოზი, რომ გაფრთხილებთ, აი რომ შენელდეთ ცოტა, მოდუნდით, არ გინდათ ასეთ შეტევაზე გადასვლა. ნუ შეაწუხებთ, ნუ გაიუფასიურებთ თავს, იყავით მისთვის ყოველთვის, როგორც წაუკითხავი წიგნი, რომ ესე ადამიანმა არ მოგიბეზროთ და სხვაზე არ გადაერთოს ამ დროს. ხო, მოკლედ აი ეს ინფორმაცია შედგა პროგრამა თქვენთვის. დაასკრინეთ, შეინახეთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, ოშო ზენტაროს გაშლა ბუნების სიაღიდან. ვიმყოფები თბილისში, ზიურის ამ შენიერ დასასვენებელ პარკში და ძალიან ესე ბუნების სიაღში და აი ამ სუფთა ჰაერის ფონზე ძალიან კარგია თქვენთან საუბარი ასეთ თემებზე. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ასეთ თემაზე. დღის ინფორმაცია, მისი ნაბიჯები, ურთიერთობის აღდგენა, ურთიერთობის განახლება და თქვენი ერთად ყოფნა. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა. ვისაც მოგესურვებათ ტაროს პერსონალურად გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვიდეოს ქვემოთ მოცემული რომელიმე აპლიკაციიდან მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. ასე რომ გისურვებთ ბედნიერ დღეებს და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.